და კიდევ ერთი პროცესი საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. საკონსტიტუციო სასამართლოში საქართველოს მოქალაქე ნოდარ დვალი საქართველოს პარლამენტის წინააღმდეგ საქმის არსებითი განხილვა დასრულდა. მოსარჩელი სამოქალაქო კოდექსის 195 და 312 მუხლის მეორე ნაწილის არაკონსტიტუციურად ცნობას ითხოვს, სადაო ნორმების თანახმად საჯარო რეესტრში რეგისტრირებული პირი ითვლება უძრავი ნივთის მესაკუთრედ იმ შემთხვევაშიც კი, თუ იგი არ წარმოადგენს ნამდვილ მესაკუთრეს. ასეთი პირის მიერ უძრავი ნივთის გასხვისების შემთხვევაში შეძენილი ითვლება კეთილსინდისიერად და თავდაპირველი მესაკუთრე კარგავს უფლებას მოითხოვოს ქონების დაბრუნება. მოსარჩელის მტკიცებით სადავო ნორმები ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციის 210 მუხლის გამტკიცებულ უფლებას, რადგან კუთრების და მემკვიდრეობის უფლება აღიარებული და ხელშეუხებელია. საქმის საკონსტიტუციო სასამართლოს მეორე კოლეგიამ განიხილა, გადაწყვეტილება კანონით გათვალისწინებულ ვადაში გახდება ცნობილი. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ არაკონსტიტუციურად ცნოთ საკონსტიტუციო სასამართლომ ის ნორმები, რომელთა წყალობითაც უძრავი ქონების მესაკუთრე რჩება დაჩაგრული იმ შემთხვევაში, თუ მისი ქონების გასხვისება მოხდება თაღლითობის გზით და კანონი უპირატესობას ანიჭებს ახალ შენზენს. აღნიშნული ნორმების არაკონსტიტუციურად ცნობის შემთხვევაში საკუთრების უფლება საქართველოში იქნება დაცული. დღევანდელ პროცესზე განიხილება ამსარჩელის, ასე ვთქვათ, დასკვნითი ეტაპია და იკითხება მოწმე და შედგება მხარეთა პაექრობა, რის შემდეგაც სასამართლო გამოაცხადებს გადაწყვეტილებას. სადავო ნორმების თანახმად საჯარო რეესტრში რეგისტრირებული პირი ითვლება უძრავი ნივთის მესაკუთრედ, იმ შემთხვევაშიც კი, თუ იგი არ წარმოადგენს ნივთის რეალურ მესაკუთრეს. ხოლო ასეთი პირის მიერ უძრავი ქონების განკარგვის შემთხვევაში, თუ კი შემძენი კეთილსინდისიერი აღმოჩნდება ნივთის რეალური მესაკუთრე, კარგავს უფლებას გამოითხოვოს ნივთი. შესაბამისად მოსარჩელე მიიჩნევს, რომ აღნიშნული სადავო ნორმები წინააღმდეგობაში მოდის საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლთან, რითიც საკუთრების ძირითადი უფლება არის განმტკიცებული.